რა ხალხი იმიტომ მიდის იქ, რომ იმუშაოს და საჭმელი სასმელი იყიდოს და ოჯახს მიხედოს. თუ აღარ იქნება, ეგეც გაუწყდებათ და ეგ იქნება რა. იმიტომ აქ ეკონომიკა არ არის, სამსახური არ არის და რა ვიცი. ეწვალება ხალხი. ამ დროს თუ გავითვალისწინებთ, რომ მსოფლიო ომი დასაწყისია უკვე, მე მგონი რომ ჯობია საქართველოში დაბრუნდნენ ყველა ქართველები. ჩემი აზრი ეგ არის. რა თქმა უნდა, ცუდი იქნება ხალხისთვის, რა თქმა უნდა. არ დავკონკრეტდები. ზიანი ისე რომ ხალხი ისიმცირებს ხალხს. ეხლა იქიდან გზადიან ოჯახებს ინახავენ ხალხი. იმიტომ, მაგრამ იქნება ზიანი. ძალიან ბევრი სამუშაოც არის, ისინიც ხო ცოდვანი არიან. გაჭირებულები არიან, მიდიან იქ, რომ იშოვონ რაღაც კაპიკი და ოჯახი ამოწიონ და ეხლა ნამდვილად ძნელია. ბევრი იქ არის დაოჯახებული და ძნელია იმათვისაც. ისე ვეღარ მივლენ, ვეღარ მოვლენ. ნამდვილად არ უნდა შეწყდეს.